ამწუთებში კი კომენტარს აკეთებს უმრავლესობის ლიდერი პირდაპირ ეთერში ვრთავთ მამუკაბ დინარაძეს. Მადლობა კითხვისთვის. Ara tu ertizlisin, erti kuyrisin atski arkonda çönes gadat kutileba migebuli da urçe çönes oponentes da mat televiziyo şu amaze nua gebeğin propagandas romeli skarda uçer tavis kreu da gayişi programit LGBT propagandas da fikro brom es araris mumgebiyani pozisyon durum simartli akarış çönes xaris imit omrom çön kuşindel skdomaze umrolosuz kuşindel skdomaze miviget es gadat kutileba sakmaut დიდი ხანგრძლივი ჯელობის შედეგად. იმიტომ რომ გამოწვევები არის უფრო მძაფრი ვიდრე შარშან, შარშანწინ და ყოველწლიურად ეს გამოწვევები უფრო იზრდება. მაგალითად, არ შარშან და არ წინა პერიოდში არ ქონდა შეღწეული ოფიციალურ სტრუქტურებში ისეთ დათქმებს, როგორიც არის დედისა და მამის აკრძალვა ამ სიტყვების გამოყენება. არ ქონდა შეღწეული ოფიციალურ სტრუქტურებში ჩვენი მეგობარი ქვეყნების ოფიციალურ სტრუქტურებს გულისხმობ. ისეთი დათქმების აკრძალვის მოთხოვნას, როგორიც არის ქალიშვილი და ვაჟიშვილი და ასე შემდეგ. ზოგიერთი ჩვენი ოპონენტი მაგათაც იმასაც ვერ არჩევს, რა განსხვავებაა გენდერს მოხსენება, ამ სიტყვის მოხსენება გენდერს და ქალი, მამაკაცი და გენდერი. აი ამ ორ ფრაზას შორის ერთობლიობაში განსხვავებას ვერ ხედავენ. Ამიტომ, როდესაც ესეთი გამოწვევების წინაშე ვდგავართ, როდესაც LGBT პროპაგანდა კიდევ და კიდევ უფრო მასიური ხდება, კიდევ და კიდევ უფრო დიდ მასშტაბებს იძენს, ჩვენ სწორედ ამიტომ ახლა გამოწვევების პროპორციულად და სწორ დროს მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ვიმუშაოთ კანონ პროექტზე, რომელიც უზრუნველყოფს ერთი მხრივ აი ამ ფსევდოლიბერალური პროპაგანდისგან დაცვას და მეორე მხრივ არათუ შელახავს ან შეამცირებს ადამიანების უფლებებს, მათ შორის განსაკუთრებით იმ ადამიანების უფლებებს, ვისაც ეხება ზოგადად ეს თემა, არატრადიციული ცხოვრების წესის მქონე ადამიანებს გულისხმობ, არამედ გააძლიერებს მათი უფლებების დაცვას. შესაბამისად, ამისა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენი პრინციპული პოზიცია მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენი მომავალი თაობა აი ასე პრინციპულად დავიცვათ მავნეზე გავლენებისგან, რომელიც მოაქვს აი ამ თემის პროპაგანდას და არაუფლებების დაცვას. უფლებების დაცვა არის ის საკითხი, რომელიც უბრალოდ გამოიყენება რის ამოფარებასაც ცდილობენ შემდეგ იმისათვის, რომ პროპაგანდას მიხონ ხელი. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა გავმიჯნოთ ერთმანეთისგან უფლებები და პროპაგანდა, მარტივი ამბავია და უნდა ვთქვათ, რომ უფლებების დაცვა განუხრელი ჩვენი პრინციპული ამოცანაა ყველა ადამიანის ნებისმიერი განსხვავების მიუხედავად, ხოლო პროპაგანდა არის აბსოლუტურად მიუღებელი რამ და ამ პროპაგანდამ შეიძინა ისეთი მასშტაბი, რომელსაც ჭირდება პრევენცია დღეს, დიახ. როდესაც ჩვენ ლაპარაკობდით იმაზე, რომ დიახ პროპაგანდა ჯანსაღი უნდა დაუპირისპიროთ ამ არაჯანსაღ პროპაგანდას, ესეც მიდგომაა, იგივე პოზიციაზე ვრჩებით, მაგრამ თუ დღეს უფრო გამწვავდა ეს პრობლემა, ამ გამწვავებულ პრობლემას უფრო ხისტი პოზიციით უნდა დაუპირისპიროთ და ეს პოზიცია ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვიმუშაოთ კანონმდებლობაზე. სხვათა შორის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, უკვე მეორე დღეა ჩვენ გავახმოვანეთ ეს საკითხი და მეორე დღეა ჩვენი ოპონენტებისგან ვერ ვიღებთ პრინციპულ პოზიციას, საჭიროა თუ არა დავუპირისპირდეთ აი ამ მავნე პროპაგანდას. არც ერთ მათგანს მკაფიო პოზიცია არ დაუფიქსირებია, ხა მოეფარენ რამდენიმე ჟურნალისტს, რამდენიმე აქა-იქ ძალიან კანტიკუნდა და ბუნდოვნათ, ასე ვთქვათ, ჩანან ადამიანები, რომლებიც რაღაცა ჩემ შაშანდელ კომენტარს იღებენ და იწელს რატო შეცვალეთ, იმიტომ შეცვალეთ, რომ წელს მეტი უფრო დიდი, მძაფრი, სერიოზული პრობლემისა და გამოწვევის წინაშე დავდექით. და როგორც კი ოფიციალურ სტრუქტურებში შეაღწია ასეთმა მოთხოვნებამ, როგორც კი მასშტაბი უფრო გაიზარდა, როგორც კი მათ შორის ხელოვნებაში, შემოქმედებაში ცდილობენ დაინტეგრირონ ასეთი საკითხების პროპაგანდირება და ასე შემდეგ. გამოწვევა არის უფრო მძაფრი, გადაწყვეტილებაც არის უფრო მძაფრი. მარტივი საკითხია და უფლებებს ნურავინ ამოეფარება და ნურავინ გაბედავს რაღაცა ევროპულ თემას დაუკავშიროს, დასავლურ თემას დაუკავშიროს და ასე შემდეგ. და როდესაც ამბობენ, ესეც შეიძლება არ იყოს მხოლოდ სატელევიზიო ფორმატის სალაპარაკო თემა. და ვიღაცები ამბობენ, რომ რა გოიმობაა, უკაცრავად ამ ტერმინის კიდევ გამოყენებისათვის, რა გოიმობაა ამაზე საუბარი. გოიმობა იცით რა არის? ფსევდოლიბერალურ ტრენდს, რომ აყვები გათვითცნობიერების გარეშე და სიღრმეებში ჩასვლის გარეშე. ეს არის გოიმობა. როდესაც ტრენდს მიყვები ფსევდოლიბერალურს, მავნებლურს, ისე რომ ვერათვითცნობიერა და მხოლოდ მოდურობის გამო რაღაცა პოზას იჭერ. აი ეს არის ნამდვილი გოიმობა იმათვის, ვინც გაბედა ერთმა ორმა მხოლოდ და მხოლოდ სოციალურ ქსელში რაღაც სადღაც კომენტარის სახით მიაწერა. შეთანხმებული. თქვენ
მე მიხედვით რომ ეს არ არის საკანდობლო ინიციატივა, არის ინიციატივა ამ საკანდობლო წინადადების შემუშავებისთვის და უწოდეთ ყველას რომ ჩაერთონ მათ შორის ოპონენტებს. ოპონენტები აი მაგალითად ამბობენ რომ ჯერ არ ვიცით რას ვთავაზობენ, ანუ შინაარსის ზესაუბრისგან თავს იკავებენ და ამბობენ რომ არის საარჩევნო სტრატეგიის ნაწილი ეს ქართული ოცნების, მათ შორის არის საუბარი მოგონილ საფრთხეზე, რითაც ცდილობენ რომ რეალური პრობლემებისგან ყურადღება გადაატანინონ საზოგადოებას. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, რატომ? მოგონილი საფრთხე. Აი ეს წამოვიდა ვერაფერი რომ ერთქვეს და რეალურად ადამიანები პროპაგანდირების მხარეს რომ არიან ამ მავნე თემის. ეხლა ლაპარაკობენ რომ ეს საფრთხე არ არსებობს, მოგონილია. 2017 წელს კიდე უფრო მყარი ჩანდა თითქოს, ოღონდ თითქოს მყარი რა თქმა უნდა ბრალებში ჩანდა მათი არგუმენტი რა საჭირო იყო, როდესაც ჩვენ საუბრობდით და კონსტიტუციაში ჩავწერეთ ქალისა და მამაკაცის ერთობაზე როგორც ოჯახზე. Რა საჭირო იყო? Машин მართლა არ ჩანდა ეს სიმძაფრე ისე. Რა თქმა უნდა, პროპაგანდის მასშტაბი მაშინაც დიდი იყო და დღეს არის 10 ჯერ დიდი, მაგრამ მაშინ ადამიანების ნაწილს ეჩვენებოდა რეალურ არგუმენტად, რომ რა საჭირო იყო, საიდან მოვიტანეთ ხა, რომ კონსტიტუციაში 2017 წელს მოვიფიქრეთ, რომ ჩაგვეწერა ოჯახის შესახებ, რომ ეს იყო ქალისა და მამაკაცის კავშირი და წერტი. შესაბამისად, როგორც მაშინ იყო წინსწრებით დაზღვევა, სწორი პრევენცია დღეს ეს გამოჩნდა, ხო? Რამდენ ერთსქესიანთა, ერთნაირსქესიანთა ქორწინებაზეა თანამედროვე სოფლიოში, ცივილიზებულ სამყაროში საუბარი, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. Ანუ სწორი გათვლა გაგვიკეთები და სწორი პრევენცია, ხო? დღეს უფრო ნათელია, უფრო მყარია არგუმენტი, რომ პროპაგანდა მიდის იმგვარი, რომ მთელ რიგ ჩვენ მეგობარ ქვეყნებშიც კი ამან თავისი შედეგები უკვე მოიტანა, არა რაღაცა შეფასებების, კვლევების დონეზე. ყველევების დონეზე და გუშინ მე ამ კვლევებზე გელაპის კვლევა ნახეთ, კონკრეტულ შედეგებზე ალაპარაკი, რამდენად არის გაზრდილი რაღაც რაოდენობები, ხო? აქედან გამომდინარე, ჩვენ მიგვაჩნია, რომ ამ ყველაფერს, ამ რეალურ ფაქტებზე დაყრდნობით, ვინაიდან ეს გამოწვევა არის ძაფრი დღეს, აბსოლუტურად უარგუმენტოა საუბარი იმის შესახებ, რომ არანაირი საფრთხე არ არსებობს. არ არსებობს, აი წარმოვიდგინე, ხო, გვიყურებს ადამიანები, გვიყურები, ხო? საფრთხე არ არსებობს, ეს პროპაგანდა დღეს თანამედროვე სამყაროში არის მასირებული შტურმის ეფექტის თუ არ არის? თუ გვეჩვენება ჩვენ ყოველდღიურად რომ ვიღებთ ამბებს, ნიუსებს, ეგრეთ წოდებულს, იმასთან დაკავშირებით, სად ვჯელობენ, სად ის აძალებენ, სად როგორ იქცევიან, აი ამ საკითხებთან დაკავშირებით, ეს ერთნაირსქესიანთა ქორწინების დაკანონებასთან დაკავშირებით, LGBT თემის პოპულარიზაციასთან და არა მათ უფლებებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ეს თუ მოგონილია, მაშინ ჩვენ ვიგონებთ ამ ამბავს სხვადასხვა ქვეყნებში და ეს ამბები რაც წელდება ჩვენ მოგვიგონია თუ არა და მაშინ ისინი ტყუიან და არ უნდათ მკაფიო პოზიციის დაფიქსირება იმასთან დაკავშირებით რომ LGBT პროპაგანდა აბსოლუტურად განსხვავებული რამ არის და საერთო არაფერი აქვს მას უფლებების დაცვასთან და მის წინააღმდეგ ჩვენ უნდა გავილაშოთ ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა ქართული საზოგადოების და ჩვენი მომავლის წინაშე და ყველას თხოვ ბოდიში ყველას თხოვ გაათვიცნობიერონ ეს ყველაფერი და დააფიქსირონ მკაფიო პოზიცია ამ საკითხში არიან ჩვენი ანუ ქართული მომავლის მხარეს თუ ისინი შეფარვით ახლა რაღაც არგუმენტების მოგონებით ემიჯნებიან ამ თემას.